ესო აი შენ შემთხვევაში მოზარდობისას რა იყო შენი ინფორმაციის წყარო და რა ასაკში დაიწყე კითხვების დასმა მშობლებთან? მე ძალიან გამიჭირდა საკუთარი სქესის იდენტიფიკაცია, იმიტომ რომ არანაირი ინფორმაცია არ მქონდა ამის შესახებ და ვერც ვიგებდი. Da, საკუთარ თავში, ნუ რაღაცა სარკეს ვიდგამდი და უყურებდი ქვემოთ, მეთქი რაღაცა სხვა ხო არ ხდება და აქ რაღაცა ვერ ყვეოდი ამ ყველაფერში და ნუ ნელ-ნელა საბოლოო ჯამში როგორც იქნა გამოვერკვიეს და გავერკვიეს საკუთარ თავში იდენტიფიკაციაში. Ну, ახლა ჩემი თემა ძალიან რთული იყო იმ პერიოდისთვის მითუმეტეს, დღესაც უჭირთ ხოლმე საკუთარ სქესში და თავში და აზროვნებაში და ტვინის სქესთან დაკავშირება და მითუმეტეს იმ პერიოდისთვის ჩემთვის ძალიან რთული იყო და დღეს ამ გადმოსახედიდან როცა ვხედავ, არ არის აქ მარტო საუბარი ჰეტერო ადამიანებზე, რომ ქალი და კაცი არიან უმცირესობის წარმომადგენლები, ვისაც უფრო რთულად აქვთ ეს გარდატეხის ასაკში ბავშვებს და ბავშვობაშიც მე პირადად ვამჩნევ ბავშვს თავიდანვე, 5 წლის, 3 წლის ბავშვსაც უკვე ეტყობა თავისი სექსუალური ორიენტაცია და იდენტობა თავიდანვე ეტყობა. შენი დაკვირვებით, აი რა მდგომარეობა დღეს საქართველოს? სრული სიდებილე კაცებმა, რა ვიცი, ალბათ ქართველი კაცების 50%-მა, ნუ დიდი ბოდიში და კლიტორი არ იცის სად არის. საკუთარი გამოცდილებიდან საუბრობ. კესო, რაშია იცი საქმე? სოფლიოში დასავლეთ სამყარო უკვე უფრო გამოვიდა უკვე ამ ტაბუიზმიდან. ხომ არა, თქვენც უნდა გამოხვიდეთ, იმიტომ რომ საუბარი დაიწყეთ ისე, რომ მეგონა რომ სადღაც სადვიჯექი იცი რაღაცა წინა საუკუნეში, რომ ყველამ რაღაცა უარყავით ეს რაღაცა, მე ბავშვს ვერ ვეტყვინი ნიძახის, შენი ძახი რო ექიმი ქალი, რომელიც საერთოდ ვერ ვერკვევი ამ თემაში, ბავშვს როგორ უნდა აუხსნაო და რაღაცა სირცხვილის, აი რაღაცა მორიდებით საუბრობს და სექსუალური ჩვენ არ ვიჯდებოდით აქ და ვერ გამრავლდებოდით, რა ვიცი, ალბათ. არა, ჩვენ გამრავლებაზე არ არის აქ საუბარი, კესო, საუბარი არის, რომ სწორად მიწოდება, სწორად მიწოდებაშია პრობლემა. არ ვიცი და რაც არ ვიცი, მიჩენია გავჩუმდე, ვიდრე არასწორი ინფორმაცია მიცე, იმიტომ რომ მე ხო და რატო არ იცი, შენ თვითონ როგორ გაერკვიო? როდესაც შენი თავის სექსი ითვლებოდა სირცხვილად, სიამოვნების მიღება, როგორ თვლი, როგორ ფიქრობ, დღეს ითვლება სექსი სირცხვილად? დღესაც ასეა, იმიტომ რომ გადახედე სოცქსელებს, რომ თუ ვიღაცა ქალბატონი ერთხელ ან ორჯერ გათხოვდა ან რაღაცა კარგი კაცის გვერდზე გამოჩნდება, იქ ნახე რა კორიანტელი მიდის იმ ქალის ლანძღვით, უხეხ საუბრს ამდეს ხაჭაპური და მე ფიქრობ, რომ ოჯახებიც კი ინგრევა ამ პრობლემით, იმიტომ რომ არა აქვს განათლება სექსუალური და სხვაჭერს მამაკაცებსაც გონიათ სექსი რაღაცა მივიდა გაშალა, ანუ არა ანუ და საერთოდ ეგ თემა, რომ კაცის და ქალის აი ესეთი სხვადასხვა სიმაღლეებზე და იხმარა ქალი, მიხვდი, აი ქალი არის ნახმარი. ხო, ანუ აი ეს ისეთი შეურაცხყოფელია, რომ ის არ არის ურთიერთობა ორი თანასწორი ადამიანის, ანუ ქალი ნახმარი გამოდიხარ ყველა შემთხვევაში და ეს არის ყველაზე დიდი და იქნებ კაცი ვიხმარეთ, კაცო და ჩვენ ვიცია მომენტ. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. აი რამე ლიტერატურა წაიკითხე ან რამეს უყურე, რომ იცი რა ამ რაღაცა ჩემი ბავშვობის ამ თემასთან დაკავშირებით უვიცობის ჟამს იმდონეზე გამიტაცა ამ სფერომ, ნუ თითქმის ყველანაირი სექსუალური განათლება მივიღე, ინტერესის, აი მაინტერესებდა, იმიტომ რომ ბავშვობაში ამ თემაზე არავინ არ მესაუბრებოდა. განათლება მივიღეო და ნატურაში მიიღო ეს განათლება თუ წიგნერ? ა თქვენ გაინტერესებთ თეორიულად? თეორიულად ხო, იცი რა, თეორია მიმდენი ვერ მომცა და პრაქტიკაშიც ძალიან ბევრი რამე შევისწავლე. რატო სირცხვილია? აა როგორ გეკატო? მე გითხარი რა? ისე გავცებული მიყურებ და გონიათ რომ ამ ქალაქში მარტო მე ვფ***ობ, სხვა არ არის.